გელა დუმბაძის პერსონალური გამოფენა გაიხსნა ეროვნულ ბიბლიოთეკაში. ექსპოზიციაზე წარმოდგენილია მხატვრის მიერ სხვადასხვა დროს შესრულებული 40-მდე ნახატი. გელა დუმბაძის შემოქმედება აერთიანებს აკრილით შესრულებულ და გრაფიკულ ნამუშევრებს. გამოფენა საქართველოს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში 8 აპრილის ჩათვლით დარჩება. ეს არის თავისი ქვეყნის პატრიოტი პირველ რიგში და არაერთი ნიჭით დაჯილდოებული. გარდა იმისა, რომ მან მათ შორის ჩემთან ერთად, როდესაც მთავრობაში ვიყავით და მე ვიყავი ამის მომსწრე, ღირსეულად მსახურა სახელმწიფო სამსახურში, ასევე მან არაერთხელ თავისი ქვეყანა დიპლომატის რანგში წარმოადგინა მაღალ დონეზე და ღირსეულად საერთაშორისო ასპარეზზე და ამავდროულად არის მხატვარი, მწერალი. ის დღეს მასპინძლობს მის ყველაზე მასშტაბურ პერსონალურ გამოფენაზე, რაც კი გამართულა თბილისში. წარმოდგენილია დაახლოებით 20-30 წლის ნამუშევრები, მაგრამ ძირითადი ნაწილი არის ბოლო პერიოდში შექმნილი. ასე ჩადებულია ჩემი დიდი შრომა, სიყვარული და ენერგეტიკა ჩემი ხალხისადმი და ჩემი თბილისისა. ვაგრძელებ ჩემს შემოქმედებას, ჩემი ძირითადი საქმიანობის პარალელურად და მზად ვარ არაერთხელ მოვიწვიო ჩვენი მაყურებელი ჩემს გასაჩენად.